21 თებერვალი გიდების საერთაშორისო დღე ამ დღესთან დაკავშირებით ღონისძიება მოეწყო გორში. საკრებულო შენობის ხდომათა დარბაზში შეხვედრა გაიმართა გორის მუნიციპალიტეტში არსებულ მუზეუმების დირექტორებთან, ექსკურსია მძღოლებთან, დამოუკიდებელ გიდებთან და კერძო მუზეუმების დამფუძნებლებთან. შეხვედრაზე საუბარი შეეხო ტურიზმის სფეროში არსებულ გამოწვევებსა და სამომავლო გეგმებს. დღეს აღნიშნება გიდების საერთაშორისო დღე, რაც ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, იმიტომ რომ გიდის პროფესია არის ძალიან საპასუხისმგებლო და მიხარია, რომ წელიწადში თუნდაც ერთხელ განსაკუთრებული ყურადღება გამოიჩინონ ჩვენს მიმართ. პირველ რიგში მინდა მიულოცო დღევანდელი დღე ყველა გიდს რეგიონში, ვინც მუშაობს და ზოგადადაც ყველა გიდების საერთაშორისო დღე და მინდა ვთქვა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი დღე არის ჩვენთვის და სტიმულის მომცემიც არის ესეთი ღონისძიებები, რადგან ჩვენ ვგრძნობთ, რომ ზრუნავენ ჩვენზე და დიდი მადლობა დღევანდელი დღის მოულოცვისთვის. პირველ რიგში მინდა დღევანდელი დღე გიდების საერთაშორისო დღე მიულოცო ჩვენს გიდებს, ჩვენს მუნიციპალიტეტში. მოგესალმებათ, რომ გორის მუნიციპალიტეტს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ტურიზმის მიმართულებით. აქედან გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია მათი საქმიანობა, მათი მუშაობა. ჩვენი თანამშრომლები ყოველდღიურად მუშაობენ ახალი ტურიზმის ობიექტების აღმოჩენისთვის, მათი პოპულარიზაციისთვის და ჩვენ, რა თქმა უნდა, ამას ვაფასებთ, ვხედავთ და მზად ვართ ადგილობრივი მუნიციპალიტეტი მათ მხარში დაუდგეთ და ეს ყველა პრობლემატიკა, რომელიც მათ წინაშე წამოჭრება, მოვაგონოთ.